ამ წუთებში ხულოს მუნიციპალიტეტის სოფელ დიაკონიძეებში ადგილობრივები შუახევ ჰესის მშენებარე კომპანიის ტექნიკას გადაადგილების საშუალებას არაძლევენ. მოსახლეობა ამტკიცებს, რომ გვირაბის გაყვანის სამუშაოებმა სოფელში მეწყრული პროცესები გააქტიურა. დიაკონიძეებში მცხოვრებლებმა დღეს საპროტესტო აქცია გამართეს და ტერიტორიის გეოლოგიური შესწავლა მოითხოვეს. ადგილზე დღეს ჩვენი გადამღები ჯგუფი მუშაობდა. დეტალები ჩვენ სიუჟეტში. ძიმე ტექნიკა, რომელიც ტკებდნენ და გზას, შეარყია ჩემი კაპიტალური სახლი და დამეშალა, რომელიც ითხოვს დემონტაჟს. სოფელ დიაკონიძეების მკვიდრი ნოდარ სოლომონიძე ამტკიცებს, რომ შუახევ ჰესისთვის გვირაბის გაყვანისას გზის საყრდენი ნაწილი და სახლის უკანა კედელი ჩამოინგრა. აფეთქებების შედეგად კი გვირაბებიდან გამოტანილი მასა მის სახნავ ტერიტორიაზე გადაყარეს, რის გამოც მოსავალი ვეღარ მოჰყავს. მასა გამოტანილმა მასამ იმ ხევადმა ნივთიერებამ გადაიღვარა ჩემ საკარმიდან ფართობში, რომელზედაც მოსავალი არ მიმიღია ორი წელია და წელს მესამე წელია აღარ ცხონავ, აღარ შეესამ. დაბზარული სახლები, მტვერი, დამშრალი და დაბინძურებული წყალი, დიაკონიძეების მოსახლეობა დღეს კიდევ ერთხელ შეიკრიბა და სოფელში არსებული პრობლემების მოგვარება მოითხოვა. ადგილობრივები ირწმუნებიან, რომ სოფელი წლების განმავლობაში მეწყერსაშიშ ზონაში მდებარეობს. აფეთქებებმა კი მდგომარეობა კიდევ უფრო დაამძიმა. მოსახლეობა ირწმუნება, რომ გვირაბის გაყვანამდე გეოლოგიური კვლევები არ ჩატარებულა. არის ეკოლოგიური საფრთხის მაჩვენებელი სოფლების რიგში წითელ ზოლში შეყვანილი. მაგრამ ვინაიდან ხორციელდებოდა გლობალური სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის პროექტები, მოსახლეობა გაგებით მოეკიდა ამ სამწუხაროდ ფაქტია სახეზე იმისა, რომ ჩვენი ნდობა ბოროტად იქნა გამოყენებული. აღარც მოსავალი მოდის, ქათამი ვერ დალებს ეხლა წყალს, ქათამი. ასეთ გაწამაწიაში მცხოვრობთ, არც კომპენსაცია, არც არაფერი, არც ვინმე პატრონი არ არის. იმ ხმაურში, იმ შიში დღემდე სამი წელია ასე გაგვაქვს თავი და ვინმე პატრონი არ არის. ეკოლოგიურად დაბინძურებული ჰავა მოწამული, ჰაერი გამოდის გვირაბიდან, ხალხი დავარდა, მოსახლეობა დავარდა, მოსავალი ნოლზე დავიდა, არაფერი მოსავალი, ფუტკარი გაწყდა. 75-80 ოჯახმა მიიღო, ყველა ოჯახმა ნიშნავანი ბზარები, მაგრამ 4-5 ოჯახმა მთლიანადე გრევა განიცადა. აქციის მონაწილეებს დღეს მუნიციპალიტეტის გამგებელი შეხვდა. ბესიკ ბაუჩაძის განმარტებით აჭარისწყალი ჯორჯია სამუშაოების წარმოებისთვის შესაბამისი სანებართვო დოკუმენტები გააჩნია. მიუხედავად ამისა, გამგებელი მოსახლეობას პრობლემების შესწავლას მაინც დაჰპირდა. ჩვენ რამოდენიმე მოქალაქეს დავეხმარეთ, ის სადაც იყო პრობლემა, ჩვენ შევისწავლეთ დეტალურად, ეხლა ინდივიდუალურად ზოგი რასაც ხადებს და ზოგი რას ითხოვს, ყველაფერს ერთად ჩამოვაყალიბებთ, სისტემატიზაციას გავუკეთებთ და შემდეგ რეაგირებას ეტაპობრივად განვახორციელებთ. ყველა სამშენებლო სამუშაოები არის სანებართო, ამაზე შესაბამისი კვლევები არის გაკეთებული, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი და ეს სამუშაოები მაგის გარეშეც არ იწარმოებოდა. ჰესის მშენებარე კომპანიაში აცხადებენ, რომ აჭარისწყალი ჯორჯიას მიერ წარმოებული სამუშაოები მეწყერსაშიში პროცესების გააქტიურებას არ გამოიწვევს, რადგან გრუნტის და გვირაბის გაყვანის აფეთქებითი სამუშაოების მონიტორინგი დიდი სიმკაცრით ჩატარდა. რაც შეეხება გეოლოგიურ კვლევებს, კომპანიის წერილობით განმარტებაში აღნიშნულია, რომ 2011-2012 წლებში სპეციალისტებმა დეტალურად შეისწავლეს პროექტის ზეგავლენის ქვეშ არსებული ტერიტორიები.